Kartulia Tsnebi Central Europe's Chief Diplomat Epton Coalition's leader of Bishakhodra Mimdinareos to Rasakitkhabi Ganikhileba Shakhodrazi Amis Shakhab Tamta Saniki Jaisa Ubrebs Pirda Pireterši Tamta Vismit. Sarčeno subjekte bis bolo numeri ormotsta erti mianicha. Shesebamisat soreda am nomrit ikneba miigebs monatsileobas kartuli otsneba archeonebshi tavad koalitsiis tsavrebi am gadatsqatelebas michneba nukanonot da mis gasachivrebas apireben 48 saatis ganmavlobashi sasamartloshe soreda am gadatsqatelebaze ikneba saubari am shekhodraze garda amisa agretve saubari shekheba im incidentebs romlebis dafiksirda didgorsa da beshumshi da rogorts koalitsiis tsavrebi atsxadeben dges eseni diplomatebs vtslad mouqobian im problem და იმ ინციდენტებზე, როდესაც ნაციონალური მოძრაობის წევრებმა და ზოგადად ხელისუფლების წარმომადგენლებმა ორივე დღესასწაული პარტიულ დღესასწაულად აქცია. Გარდა ამისა, ინფორმაცია მიწოდებული იქნება სასამართლოს იმ გადაწყვეტილების შესახებაც, რომლის მიხედვით კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი ყველა პოლიტიკური სუბიექტის, ყველა პარტიის ფინანსურ ანგარიშს ადევს ინკასო და შესაბამისად პრაქტიკულად ვერანაირ ფინანსურ ქმედებას ვერ ახორციელებენ კოალიციაში შემავალი წევრები. Ოღონდ ჰქონდეს შეხვედრები, იმიტომ რომ ასა ძალიან გაიზარდა ზეთები ხელისუფლება სხვა აღარაფერი აღარ დარჩა ახლა რო დარღვევების გზით ცდილობს რაღაცნაირად რაღაც პროცენტი მაინც აიღოს ეს შეიძლება საარჩევნო ნომერსაც შეიძლება ინკასოებს რომელიც პრაქტიკულად პარტიას არაძლევს საქმიანობის საშუალებას ახლა ეს გზა მონახეს ეს შეიძლება იმ ზეწოლებს რომლებსაც ადგილი აქვს რაიონებში წუხელოთ ხეჩენი ბავშვი და აპატიმრეს ადმინისტრაციულით, მაგრამ მაინც ეს ხელში წუშლის, ხო ამ ბიჭებს შეიძლება ყოველდღურად ირბინონ და რაღაც საქმე აკეთონ. ეს შეიძლება ისეთ თემებს, როგორიც არის თქო დღესასწაულებზე, არა მხოლოდ ჩვენი აქტივისტების, არამედ ზოგადად თავისუფალი მოქალაქეების არ შეშვება და ხაც ცდილობენ, რომ ეს სახალხო დღესასწაულები, მათ შორის რელიგიური დღესასწაულები, ნაციონალური დღესასწაულები და აქცენტი და ეს არის სისტემები, რომლებსაც იქნება ლაპარაკი. და დღესვე ცნობილი ხდება, რომ მსგავსი შეხვედრები მიიღებს რეგულარულ ხასიათს, ის გამართება ყოველ კვირას, დადგენილი არის კონკრეტული დღეც და ეს იქნება სამშაბათი. ამ დღეს კოალიციის ლიდერები შეხვდებიან დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს და ყოველ მქმედებაზე მიაწოდებენ ინფორმაციას, რომელიც კონკრეტულად ქართული ოცნების მიმართ იქნება განხორციელებული. სასო. დიდი მადლობა ქართული ოცნების წევრებისა და დიპლომატების შეხვედრის დეტალებით თამთა სანიგიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.